ეს არის ჯგუფის ძალი, რომელიც ჩვენთან სტუდიაში მოიყვანა ჩვენმა თემების წარმოდგენმა ნინო მუსერიძემ. ნინო, პირველ რიგში დიდი მადლობა, გასუსული ვარ, მე დიდი ხანია ასე არ მისიამოვნია ახალ შობილით. ვიცი რომ ეს არის ჯგუფის ძალი. თუმცა ვიდრე გადავალთ თემაზე, მე მაყურებელს ვეტყვი, რომ დღეს ჩვენ შევეცდებით ქართულ-გერმანული კლინიკა GGRS-ის რაღაცა მთელი წლის ნამუშევარი შევაჯამოთ, ხო? გავიგოთ რამდენი ბავშვი მოევლინა ამ ქვეყანას, რა გეგმები გაქვთ და ასე შემდეგ. უბრალოდ თავიდან გაგვაცანით ეს არაჩვეულებრივი ტყუპები. მინდა დავიწყოს სწორედ ამ პატარა ბაიების გაცნობა, რომლებიც პრაქტიკულად ქველმოქმედები არიან და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ენდობა საქართველოს, ჩვენ ექიმებს, ესპანეთს, ყველა ქვეყანას, რომელიც ჩამოდის. ესენი არიან სწორედ GGRS International-ის წარმომადგენლები, რომლებიც არიან სწორედ ის ქველმოქმედები. და ისინი ქმნიან ჩვენს ისტორიას და მხოლოდ მათი დახმარებით გვაქვს საშუალება, რომ აი ამ პატარებს დაუფინანსოთ, ანუ ამ ქართულ წყვილებს დაუფინანსოთ ინვიტრო განაყოფიერების ნაწილი და ჩვენ შევძლოთ ის, რომ უკვე 520 ბავშვი არის დაბადებული ჩვენი ფონდის დახმარებით. ანუ დეკემბრიდან დაიბადა 20 ქველმოქმედები. დია. ანუ რატომ ახსოვს დეკემბერი, იმიტომ რომ სწორედ 3 დეკემბერს თქვენ გქონდათ საქველმოქმედო. ეს უკვე 500-ია. ვახშამი და მე 500 ბავშვის გაჩენა ვიზა იმით. რომელიც დღეს უნდა ყოფილიყო ჩვენთან. და სამწუხაროდ არ არის, იმიტომ ვირუსების გამო ძალიან ბევრი პრობლემაა და შესაბამისად იგი დარჩა დღევანდელ დღეს სახლში. თუმცა გვინდოდა გაგვეცნო თქვენთვისაც ჩვენი 500-ე ბავშვი და მისი დედიკო, რომელიც არის 51 წლის და ძალიან ბედნიერი დედაა დღევანდელ დღეს. დღევანდელ დღეს არ გვინდა ვისაუბროთ, მაყურებელს ვეტყვი, რომ გარდა იმისა, რომ ბევრი ძალიან ლამაზი ოჯახი გაგვაცანით, ძალიან ბევრ სტერეოტიპს შევეჯახეთ, ხო, ერთად. ძალიან ბევრ სტერეოტიპს. და ბევრი რამეზე საფუძვლიანად ვისაუბრეთ, ის რომ ქალის ასაკი არ არის პრობლემა ჩვენს, ხო? ის რომ თქვა 10 წლიანი უშვილობაც არ არის განაჩენი. ძალიან ბევრი სტერეოტიპი დაიმსხვრა აქ თქვენი სტუმრობით ჩვენს გადაცემაში. თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც არსებობს სტიგმები. დღევანდელ დღეს რომ ვსაუბროთ 500 ბავშვის დაბადებაზე, სწორედ იმ დღეს დავაფინანსეთ ჩვენ კიდევ ორი ადამიანი. ერთ-ერთმა ამოიღო დოლბანდიდან თავისი, ანუ მე მგონი დანიკო შენ ხო წელს ფონდის დაბადების დღე მე 500-ე ბავშვის დაბადებასთან დაკავშირებით და მეორე ქალბატონი, რომელიც თავისი ხელფასის 20% მაგაზე ძალიან რიცხავდა მთელი აი რაც ფონდის დაარსება არსებობს დღევანდელ დღეს. იცი ძალიან ცოტა დონორი ყავს და ეს ქალბატონი დაარსების დღიდან რიცხავდა თანხას და წარმოიდგინეთ ეს იმდენად მნიშვნელოვანი რამ არის და შეკითხვა რატომ ყოველთვის ჩნდება, ხო? და აღმოჩნდა რომ მის ოჯახში არის სტიგმა, რომ ინვიტრო არ უნდა გაიკეთონ, არადა სჭირდებათ. და შესაბამისად მე, რა ვიცი, ჩემი მხრიდან მე პირადად დავაფინანსე ეს ქალბატონი, რომ სიკეთე გადამდებია, რომ არსებობს რაღაც რაც დაუშვათ. ის სხვებზე ზრუნავდა იმისთვის, რომ მათ გაეკეთებინა. და როგორი თავდაბალი ქალბატონი იყო, მე ვიყავი. ძალიან და არ უნდოდა რომ გვარი დამესახელებინა, შესაბამისად არ მაქვს მისი თანხმობა რომ გვარი დავახსახელოთ და მე იმედი მაქვს რომ თუ მისი ოჯახი დართავს მას ნებას, მე დიდი სიამოვნებით მივიღებ იმაში მონაწილეობას, რომ მას ეყოლოს შვილი და დაიძინა. რა ვიცი, ნამდვილად ღირსია ეს ქალბატონი, რადგან მე არ მაქვს საშუალებაო, იქნებ სხვას დავეხმარო და მათ გააჩინონ ბავშვები. ანუ სიკეთე არის. დიდი მადლობა მათ, ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სახელმწიფოსაც უნდა ვუთხრათ მადლობა, რადგან ეს პატარები დღევანდელ დღეს ჩვენ რომ ხელში გვიჭირავს და ეს არის სწორედ იმ სამედიცინო ტურიზმის და დამსახურება, რომლის კანონმდებლობაც და რეგულაციებიც სწორედ ისია გაკეთებული და ისია საქართველოში, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის და ეს ტურიზმის განვითარებას, მედიცინის განვითარებას ყველაფერს ხელს უწყობს და დღევანდელ დღეს რო ეს პატარა გოგო ყავს და სალომე სტუმრას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მათ 9 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მკურნალობა ჩაიტარეს და სწორედ ინვიტრო განაყოფიერების პირველი გადატანის შედეგი არის ეს პატარა გოგო. ანუ პირველი გადატანის შედეგია ეს არაჩვეულებრივი გოგონა. მოდი გვიაბეთ თქვენი ისტორია თუ შეიძლება მოკლედ. ძალიან ყავდა შვილი. ბევრი მკურნალობის. დიახ. ბევრი მკურნალე. უშედეგო იყო ეს მკურნალობა ყველაფერი. ნერვიულობა, სტრესი, ყველაფერი ერთად. იმედიდან გადაცემიდან ნახე ნინო ექიმი. ჩვენ გადაცემაში ნახე? დიახ. რა მაგარია. გადაცემით მივედი ნინო ექიმთან და ყველაფერი მოხდა კარგად.
ანუ ეს ჩვენი შვილიც არის ესე გამოდი. კი, ჩვენი გოგო. ნახო და რო არ ვისაუბროთ მარტო იმაზე, რომ რა ხდება პირველსავე, ხო? ჩვენ წინა გადაცემაში სწორედ იმაზე ვისაუბროთ, რომ ძალიან ხშირად ის არ გამოგდის, რაც ჩვენ გვინდა და ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ეს არ გვინდა. მასთან ერთად ვართ და სალომეს გვერდით ყოფილა ისეთი ადამიანებიც, რომელსაც მასთან ერთად არ გამოუვიდათ, მაგრამ დღევანდელ დღეს ისინიც დედები არიან ნამდვილად, ვიცი ზუსტად. მაგალითად ჩვენი ნათია, რომელიც წინა გადაცემაში სწორედ, როდესაც საახალწლო ეთერი გქონდა, მაშინ დოლურადან სწორედ ამოვიღეთ მისი გვარი და სახელი და იცით რა არის მნიშვნელობა. ანი რომ ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად ობიექტური. მე შემიძლია ისეთი გვარები დავასახელო, რომელიც მარტივად გამოვა, ხო სწორია. მაგრამ ეს არის სწორედ ის кейსი არა, ის შემთხვევა, როდესაც ნახეთ ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა ამ წილს. დღევანდელ დღეს ჩვენ არა მარტო მისი ინვიტრო განაყოფიერება, არამედ მისი მეუღლის ღეროვანი უჯრედების გადანერგვა დავაფინანსეთ და შედეგს ველოდოთ. ვაუ, სამთვე ხო სადღაც? კი, ნამდვილად და ანუ აი რა ვიცი, იცის ნათიამ ზუსტად რომ რაც კი შესაძლებლობა გვაქვს მისთვის ჩვენ ამას ყველაფერს გავდივართ მასთან ერთად და მე იმედი მაქვს რომ 2023 წელს სწორედ მათი გამრავლების წელი მოდის. ხელში დავიჭერთ და ისე შემოვალთ თქვენთან და კიდევ იმ დღეს სწორედ, როდესაც ნათიას გვარი და სახელი ამოვიღეთ, მაშინ ერთმა ქალბატონმა მომწერა მასწავლებელმა და მთხოვა რომ მე მასწავლებელი ვარ მთელ ჩემი ცხოვრების მანძილზე, უკვე 20 წლიანი უშვილობა მაქვს და არ ვიცი ოცნება როდის ამისრულდება და ერთ-ერთი წერილი იყო პირადში ჩემთან ზუსტად და ის ქალბატონი პირადად მე დავა ფინანსა მაშინ შაინინზე და დღეს ის 7 კვირის ორსულია. აბსოლუტურად ვერ ჩამოვიდა კი ბატონო. კი. კი, მე მოსწრებარ ამისი და ძალიან ბედნიერი ვარ იმით რომ ის არის ორსულად დღევანდელ დღეს და აუცილებლად იქნება ჩვენი სტუმარი უკვე შემდეგი წლიდან და რა ვიცი. ისე რა მიხარია შეგაწყვეტინებთ რომ მხოლოდ აი წარმატებული ქალები და ოჯახები არ მოიყვანეთ? კი, ნამდვილად, სპეციალურად მინდოდა. ხო. შემიშოთ მართლა განსაკუთრებით ანუ გაიწელა, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ გაიწელა, იცით მე არ დავარქვევ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სწორი მიმართულება. აი მიმართულება გვაქვს სწორი, ალბათ კონალობეს, იმიტომ რომ არ მქონია შეხება აი ესეთ პროცედურებზე, რასაც ახლა გავდივართ. მიუხედავად იმისა, წლები მკურნალობდით და მიკვირს რომ რატო მაშინ არ გითხრეს, რატო ესე, ხო? ანუ მე ჩემთვის არ გაიწელა პირიქით, მეტი შემართებით ვარ, მეტი პოზიტივით ვარ. აი როგორც ვთქვა, ბავშვი ანად გელოდებით. ხა, აღცნობლად. ქალბატონო ნინო, გეგმები მთავარი რაც არის 2023 წელს. ძალიან მნიშვნელოვანი ორ დღევანდელ დღეს რომ 520-ია, ძალიან გვინდა რომ გეომეტრიული პროგრესიით გაიზარდოს და კიდევ უფრო მეტი ბავშვი დაიბადოს, კიდევ 275 ბავშვს ველოდებით. უკვე დღეს რაც ვიცით, 275 ორსული ქალია, ორსული ქალია დია. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია 16-17 სექტემბერს უკვე დაგეგმილია ჩვენი საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ყოველწლიურად არის და ყველა ქართველი ექიმისთვის ეს აბსოლუტურად უფასოდ რეგისტრაცია იქნება და იქნება კიდევ უფრო მეტი ადამიანი მოწვეული და მეტი უცხოელი სტუმარი, რაც გვყავდა ამ ხნის მანძილზე. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგად ჩაევლის ეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ჩვენ ხვდებით GGRC International და გავხვდებით კომპანია, რომელიც არა მარტო საქართველოში იქნება, არამედ სხვა ქვეყნებშიც მივიღებთ მონაწილეობა. ის გარეთ, ფარგლებს გარეთ და ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ჩვენ გვექნება რეზიდენტურის პროგრამა სამეცნიერო აკადემიასთან ერთად და ჩვენ გავზრდით კიდევ ახალ თაობას და ეს ჩემთვის არის, რა ვიცი, ყველაზე დიდი მიღწევა, რასაც შევძლებ. თუ გეგმები უნდა გქონდეს, აი ასეთი უნდა გქონდეს, რომ ცოდნაში ჩავდოთ. კი, ცოდნა აუცილებელია მართლაც და პროფესიონალური კადრებიც აუცილებელია. ხახო, გადარეული ვარ ამაზე. ეს რა არის, როგორ დამადო თავი? ტყუპები არიან, ესენი არ არიან ქართველები, ჩვენ არ ვთქვით თავიდან. არ არიან ქართველები და ესენი არიან სწორედ უცხოელი პაციენტების შვილები, რომლებიც არიან ქველმოქმედები, ყველა დაბადებული უცხოელი ბავშვი, ერთი ქართველი ბავშვის დაფინანსებელია და მე ძალიან მეტნიერი ვარ, რომ ამდენი არიან, ასეთი შემართებით არიან ისინიც და ისინი ძალიან ბედნიერები არიან იმით, რომ ისინი დაბადებიდანვე არიან მათი შვილები ქველმოქმედები.
პირდაპირ სიკეთით დაიბადნენ ეს არჩეულებრივი ბიჭები. ორივე ბიჭია, ხო თუ არ ვიცი. ორივე ბიჭი და ერთი გოგო ყავს სტუმრად. ჯაჯო, ჩამოვარიგე საჩუქრები ახლა. ქალბატონებზე. აი, ეხლავე, ეხლავე. არა, ასეთი საჩუქარი, თუმცა არანაკლები კარგი საჩუქარი გვაქვს, მეგობრებო. კომპანია ბადაგონი გილოცავთ შობა ახალ წელს და საჩუქრად გადმოგცეთ ამ სქრიალა ღვინო მაესტროს. აქვე გეტყვით, რომ მაესტროს აქვს ნახევრად მშრალი, ნახევრად ტკბილი როზე და საფერავი. ეს ყველაფერი ბადაგონისგან თქვენ წელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომბრძანებისთვის, ნინო, ესე იგი, 500 ბავშვი დეკემბერში უკვე იყო, ახლა 270 წყვილიელოდება შვილს. მომავალ წელს რეზიდენტურა და პლუს საზღურებს გარეთ გასვლა. მე მგონი დემოგრაფიულ პრობლემას არც მეტი და არც ნაკლები, მხოლოდ ნინო მუსერიძე მოაგვარებს ქვეყანაში. ესეთი ეჭვი მაქვს.